მე დავალება მაქვს ბატონო გიორგი, მაგრამ ისა კომპიუტერის Windows-ი არის სასტუმრო შენ ვაყიდებ, გადავაყენებ და ამიტომ drive-ზე მაქვს შენახული. ხო და ჩავწერ Windows და გადმოგიგზავნე შემდეგ, კარგით? კი ბატონო, არ არის პრობლემა. მაშინ ვინც გადმომიგზავნა ნახუთი მათი ნამუშევრები და დანარჩენები რაშვებით, აბა. ხო გითხარით მე, რომ ეს რასაც ეხლა აქ გამომიგზავნით, ეს ჩაკეთილებად აქტიურობაში თქო და დანარჩენები რატო არ აკეთებთ არაფერს? მოდი გავაზიარებ ეხლა მე ეკრანს და ნახოთ, აბა. Ну, а и ბატონო, აქ შევხედოთ. კი ბატონო, ეს 3D სურათი, მაგრამ ნახეთ რა ხდება. პირველი, ხო, ხედავთ ხო ეკრანს ყველანი? დიახ. კი, ხედავთ. პირველი, რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, ნახეთ თანაბარ ზოლს ჯობია და პრიუს, ეხა კიდე უფრო ეფექტური რო იყოს, ჩარჩოს გაკეთებაც კარგი იქნებოდა აქ. და ნახეთ, აი აქ ეს ფეხი ცოტა იქით რო იყოს მინდორზე. Ну, თუმცა პრინციპში ეფექტი აქვს იმ სამ განზომილების. ვერ ვიტყვი რომ ნამუშევარი არ არის და ცუდია, მაგრამ მეტი ეფექტისთვის ჩარჩო კარგი იქნებოდა. თუნებავთ შეგახსენებთ საიდან კეთდება ეს, იმიტომ რომ ვიდეოში ეს კარგად ჩანს. და შესაბამისად მოდი აი აქ გავხსნათ ეს სურათი პირდაპირ და შეგახსენებთ საიდან კეთდებოდა. ანუ ჩვენ როცა მოდი ეს დავაკოპიროთ ეხლა აი აქ, ძალიან მარტივი ამ ჩარჩოს გაკეთება. ანუ როცა ვიღებდით აი ამ ესეთნაირად, ეს ხო გააკეთეთ, ბუნებრივია თავისთავად. შემდეგ აი აქ რას ვაკეთებდით? Select-იდან Transform Select-ი და რას რა გამოვიყენეთ აქ, გამახსენეთ როგორ გავაკეთეთ ის სიბრტყის ეფექტი. გამოვიყენეთ რომელი ხელსაწყო? ეს იყო ტრანსფორმის შეცვლის ბრა. აქედან რომელი იქნებოდა, აბა? Perspective. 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 ზეპირათაც უნდა გახსოვდეთ ხალხო, იმიტომ რომ სული მასხოვარი მაქნით. აი ხა ესეთი რაღაცა გამოვიყენეთ. ეხლა მოდი scale-ით, თითქოს scale-ით, თითქოს დაბლავწნევთ, არა და პრინციპში პატარავდება ეს. მაგრამ ისე პერსპექტივა, ანუ რამოდენიმე ჯერ და ესეთი რაღაც გამოვიყენეთ. ამის შემდეგ ბუნებრივია გამოვიყენეთ აი ამისთვის ეს იყო маска. და აი ამას ჭირდებოდა ჩარჩო. ეს იგივეა ახლა რაც ამ ნამუშევარში, აი ეს, აი აქ. და ამის ჩარჩოსთვის უკვე აი აქ ძალიან მარტივად ეფექტებიდან იყო რა stroke. და ამ stroke-იდან ეგ რაც არის ჩამოხსოვრებული ახლა ის გააკეთა, რომ ნაცრისფერია და ასე შემდეგ, თუ არ და ნებისმიერ სხვა ფერი აიღეთ, რა მნიშვნელობა აქვს აგერ ჩარჩო, მისი ასე ვთქვათ ზომები და მსგავსი რაღაცები აი აქ არის და ასე შემდეგ, ხო? ნუ ახლა პლანე ჩარჩო ცოტა ესეთია, ნუ თავი უბრალოდ გითხარით რომ ფერი შეიძლება და აქედან ნაცრისფერი. და ესე გაგეკეთებინათ და უფრო ეფექტური იქნებოდა ბუნებრივია საბოლოო ჯამში. და პლუს ეს stroke-ი ჩვენ შეგვიძლია გაგვეკეთებინა აქედანაც. ნუ ახლა აქ ამაზეა საუბარი, მაგრამ ზოგჯერ არის ხოლმე რომ აქაც stroke-ი აქტიურია. აქედან შეგვიძლია და ზოგადად აი აქედანაც როგორც გითხარით ეფექტები და ეს ერთი ვარიანტი და პლუს როცა პერსპექტივას აკეთებთ ეხლა აქ ეტყობა მოგიხვდათ მაუსი და დაბლა ჩამოჭანო, ეს მხარე არ არის ტოლი ამის, თუმცა კიდე ერთხელ აღნიშნავ, ნუ არ არის ცუდი. აქაც ნახეთ აი დარჩენილი არის აი ეს მეორე ნაწილი, როცა თქვენ გამოაჩინეთ ეხლა ახლოში რომ მოვიტანოთ ეს, ნახეთ. აი აქაც თითქოს დარჩენილია რაღაცები, აი აქაც ყურებზეც ეს ბალახის და იმის ფონის. აი აქ ეს კიდე შეგახსენებთ, რომ თქვენ პირდაპირ გამოყენებული გააქვთ აქ
ეხლა ეს რო ჩავრთო, თქვენ პირდაპირ გამოყენებული გააქვთ აქ ესეთი რაღაცა. მოდი ამას ეს არ აქვს, ამას კიდე დავაკოპირებ ეხლა მე. და ამას ავიტან ზემოთ. თქვენ პირდაპირ გამოყენებული გააქვთ, როცა ეს მონიშნეთ ძაღლი ეხლა ინახეთ. მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ამიტომ ესენი გაითვალისწინეთ ხოლმე რა. მე იმ ხელსაწყოებს იმიტომ ვიყენებ და იმას იმიტომ გეუბნებით, რომ ნამუშევარი კიდევ უფრო მეტი ეფექტური იყოს, რომ თქვენ უფრო მოგეწონოთ და უფრო ასე ვთქვათ სტიმული მოგეძეთ, თორე მთავარი კი ბატონო, მთავარი ის არის, რომ უკვე ხელსაწყოები იცით, რომელი სად გამოიყენოთ, როგორ გამოიყენოთ და მერე უკვე დახვეწა სჭირდება ამას. ერთი ეგ არის კი ბატონო, მაგაში გეთანხმებით, რომ მთავარია ხელსაწყოები ისწავლოთ. აი ნახე, ეხლა თქვენ გაქვთ ესეთი რაღაცა, პირდაპირ მე წინა გაკვეთილზე ამაზე კარგად ვისაუბრე. თუ რა უნდა გაგვეთვალისწინებინა. ამასთან დაკავშირებით. ახლა ნახეთ, აქ მინუსიც გამოვიყენოთ, ცოტა ეს ვარიანტი და აქაც მინუსი გამოვიყენოთ, რომ ეს ასე ვთქვათ. აი ეს. ახლა ნახეთ რა ხდება. თქვენ პირდაპირ ესეთნაირად ესეთი რაღაცა გაქვთ გაკეთებული. აი პირდაპირ აი აქ მასკა. ერთ ჩვენ სად ვიყავით? აი მასკა ხო, აი აქ. ეს გავთიშოთ, აღარ გჭირდება და ეს მასკა გაქვთ პირდაპირ გამოყენებული. აი ეს. ნახეთ აქ რამდენი რაღაც არის დარჩენილი. კი აქვს ის ეფექტი, მაგრამ მე გითხარით, რომ კარგი იქნება მასკას აქედან კი არ გამოვიყენებთ. აი აქედან select and mask ამას გამოვიყენებთ. და ნახეთ. აი როგორ გამოჩნდა ეხლა ეს ესენი ზედმეტი რაღაცები და აი ამით შლიეთ პირდაპირ ფუნჯით, მოდი გავადიდოთ ცოტა ფუნჯი. აი ნახეთ. ესეთი რაღაცები აი აქ და აღარ გამოჩნდება მე რა იქ. ნახეთ აი ეს. ზედმეტი და სუბტატრო იყოს ამოჭრილი. აი ესეთი რაღაც ნახეთ, ეს ზედმეტი რაღაცები, აქაც აი ყურზე ეს ზედმეტი რაღაცები. ამაზე კარგად ვისაუბრეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ წინა გაკვეთილზე, რომ მეტად დახვეწილი ნამუშევარი გამოგივიდეთ. და უბრალოდ თქვენ თვითონ მოგეწონოთ ეს თქვენი ნამუშევარი რა, ასე ვთქვათ. აი ახლა ნახეთ, რამდენი ხარვეზე უკვე აღარ იყოს. პირდაპირ ახლა save-ს რომ მისცემთ აი აქ, ან გითხარით მე რომ ახალ იმაზე შეიძლება გადაიყვანა, პირდაპირ save-ი მივცეთ. ახალზე არ შევინახე მე. ამიტომ ახლა თუ აქედან მივცემთ მასკას, აი ნახე აქ აღარ არის მწვანე და რაღაცები დარჩენილები, მიხვდით? აი აქ ნახე რა სუბტად მოიჭრა. ამიტომ ესეც უნდა გაგეთვალისწინებინათ. კი ბატონო, ზოგადად კი, ნუ ახლა მთავარია რომ ვიცით როგორ კეთდება და მე უკვე კიდე ერთხელ აღვნიშნავ ნელ-ნელა და ვიხვეწებით და მეცადინეობით კი ბატონო მივახცემთ იმ შედეგს. კარგით. ნახოთ შემდეგი ნამუშევარი. აი აქ მაგალითად შევხედოთ აი აქ. კი, არის მეთოდები და ისგან კი ბატონო. აქ უფრო მეტად გვაქვს გამოყენებული, უფრო კარგად ჩანს აი აქ. ჩრდილებით თვითონ აი ეს ბეველიც გამოყენებული გაქვს. და ასე შემდეგ. აკაც გრადიენტული ჩასხმა. კარგით. კი ბატონო, კარგია. უბრალოდ აი აქ როგორ გაქვს გადაჭრილი ნახე. მაგრამ ნიუანსები აქაც შეიძლება ითქვას. აი აქ ჭრა როგორ გაქვს გაკეთებული, ცოტა რაღაც ხარვეზივით ჩანს, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგია. ნახოთ შემდეგი. აქ ამოჭრის პრობლემა. აი ნახეთ, შეხედეთ აი მაგას გეუბნებით. ეხლა ყურზე ნახეთ რამდენი რამეა დარჩენილი, ხო? აი ნახეთ, ცოტა ძალიან უხეშად გაკეთებულია. კი არის ის ეფექტი მიღებული ის სამგანზომილებაში, 3D ეფექტი, მაგრამ აი ცოტა უკეთესად რომ ამოგეჭრათ და უფრო სუფთად კარგი იქნებოდა რა. და უფრო მეტი და უკეთესი ეფექტი ექნებოდა. აი ეს.
თითქოს აი ნამდვილ გადაღე აქ ნახეთ აი როგორი ხარვეზი აქ და ასე შემდეგ. კიდე ერთხელ აღვნიშნავ, ნამუშევარი არის დავალება კი ბატონო გაკეთებული არის, მაგრამ მაინც აი ნახეთ. აქ ეხლა ნალად არ ხვდება აი ესეთი რაღაცები დამატებული ეს. ამიტომ შეგიძლიათ ფოტოშოპის ფორმატშიც გამოაგზავნოთ ხოლმე და გადავავლოთ თვალი და აქ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, მივხედოთ ამ საქმეს. განარჩენთ რავით. ანუ სუბტატ უნდა იყოს ამოჭრილი, ერთ-ერთი ასე ვთქვათ ეფექტი ეგ არის, ანუ პირველი შეხედვისთანავე რომ ეფექტი მოახდინოს ნამუშევარმა, უნდა იყოს აი ესე სუბტატ გადმოტანილი და ამ ამოჭრებზე და ამ მსგავს რაღაცებზე აი ძალიან ბევრი გვაქვს ნასაუბრები და აი ამ წუთშიც ახლა რაც გითხარით აი ამის გაკეთების დროს ხო? აი select and mask-ი გამოიყენეთ და ნუ მოკლედ ამაზე ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ. კარგით, კიდე და კიდე უფრო მეტად მეტად იმუშავეთ. დანარჩენი ახლა ეს ეფექტი, ტექსტური ეფექტები. აქაც ესე იგი პერსპექტივა უნდა გამოგვეყენებინა. და ნუ კი ბატონო. აქაც finishing point-ის საშუალებით კი ბატონო, ეფექტი არის მიღებული. აბა აქ ნახოთ. ხო, უბრალოდ ნახე. გასტორება დაჭირდებოდა მეტად. აი ნახეთ აქ თითქოს გაქცეულია. აქ თითქოს კი არის გასტორებული, მაგრამ აქეთ ხარე უფრო ის. აი ნახეთ ასეთ რაღაცებს, როცა აკეთებთ ხოლმე. მარტო ამაზე კი არ არის საუბარი. ზოგადად ამას მიაქციეთ ხოლმე ყურადღება. შეხედეთ სიმეტრიები ძალიან მნიშვნელოვანი არის, როცა რაღაცას აკეთებთ, მით უმეტეს აი ლოგოებს და მსგავს რაღაცებს, ხო? სიმეტრიები არის ძალიან მნიშვნელოვანი. თვალში პირველი ექვდება სიმეტრია. სხვანაირად არ გამოვა რა. აი ხა მოდი შემოვიტანოთ ეგ. და აი ნახეთ როგორ უნდა გაგვესწორებინა. თუ სიმეტრიებს არ მიაქციეთ ყურადღება, ისე მაინდამაინც ეფექტი არ ექნება. თუმცა კიდე ერთხელ გეუბნებით, ცუდი არ არის არც ერთი ნამუშევარი. საკმაოდ დავალების დონეზე კარგია, მაგრამ ნახეთ სიმეტრიაში, აი ახლა აი ამ შემთხვევაში თითქოს აი იქით არის გადაწოლილი რა, აი X კუთხე. აი ეგეთ ამხარეს კიდე არაუშავს რა. აი იქით. ნახეთ ახლა როცა თქვენ ამას აკეთებთ, ანუ ესე იგი ჯერ ტექსტი ავიღოთ. აი ამ ნებისმიერ ტექსტი იყოს ახლა ამ შემთხვევაში. დავაც გაფუნოთ და შევხედოთ როგორ მიგვექცია ყურადღება ამ გასწორებისთვის. მოდი ტექსტი საერთოდ შევცვალოთ, სტანდარტული ავიღოთ. ფონტი, აი ესე. და მოდი ავიღოთ ასეთი მსგავსი. დავაკოპიროთ. აი აქ. რამოდენიმე ჯელ. და ჩამოვწიოთ ქვემოთ. აი ეს. ნუ კი ბატონო, გავაერთიანოთ ერთ ლეიერად. Ctrl A. შემდეგ მოვნიშნოთ აი select pixel. ამით ან იგივე მაგ კონტროლზე და ან აქ აკეთად შეიძლება და მე დავაკოპიროთ ხო? Copy. ამ შემთხვევაში Ctrl D-თი მოხსნათ მოვნიშნა, ტექსტი აღარ გჭირდება გავთიშოთ და აი ამაზე ვმუშაობთ ხო? ან თუ გინდა ამაზე ნოემუშავეთ, დავაკოპიროთ. და აი როცა აქედან მივმართავთ finishing point, ნახეთ რა ხდება. ეხლა მე აი აქ, მოდი კუთხეზე გავაკეთებ ამ იმას, რომ უფრო ეფექტური რო იყოს. ნახეთ, თქვენ აი ესე რო გაქვთ გადახრილი, ნახეთ, აქეთ ამხარი აღარა გაქვთ, მე რამდენად გასწორებული. ნახეთ, აი აქეთაც უნდა გავასწოროთ, ხვდი? აი ეხლა მაგალითად მე რო ესე გავაკეთო, აი ესე დავტოვო. ესეთ ვარიანტი არის მე აი ესეც, ნახე? ამიტომ არის იქით გადახრილი. შესაბამისად აი ეს, ესე არ უნდა დავტოვო ეხლა. ამასაც ქვემოთ ჩამოუწევოდნა, იქ ან წინ გავწე მაგ რაღაცა. ესე რო ესეთი ეფექტი ქონდეს, თქოს აი გაკრულია კედელზე. აი ეს ამის შემდეგ უკვე შესაბამისად აი უფრო ახლა აქაც აი ნახე. აქ ზოგჯერ აქეთ რო გამქცევ და ამასაც გავასწორებდი კედელზე. ახლა ამას პრინციპში აღარ უნდა გრაფერი გასწორება.
შემოვიდა დაკოპირებული ტექსტი და ჩავსვათ აი აქ. აი ნახეთ. ეხა მე რო ეს იქით გადამეწი და დამეტოვებინე ეს თავი გადაწეული. ისე იქნებოდა. ხა ამ შემთხვევაში გასწორებულია უკვე. აგერ კი ბატონო, ნახოთ. აი ესე. ნა შეიძლება ესე გავასწოროთ ან რაღაც ესე მსგავსი, ანუ სიმეტრიები მაქსიმალურად თავიცად ჯობია. აქ სახაზავიც, აი ნახეთ, სახაზავიც არის. ეს რაში მჭირდება, ხა მე ნახეთ, აი აქედან აქამდე მანძილი რაც არის, ხო? ის უნდა იყოს აქედან იქით მანძილზე. ნუ ნახეთ. აი ეს შეგიძლია ეს. მოდი ახლოში მოვიტანოთ. მე ჩვენ ეს სახაზავი გამოყენებული გვაქვს. სხვადასხვა შემთხვევებში. აი ეს მანძილი, ეხა ნახეთ რამდენია, 0 და 36 და აქაც ეგეთი უნდა იყოს. თუ არ არის ესეთ შემთხვევაში, მაშინ ჯობია რა გავაკეთოთ, ხო? ანუ იქით გადავწიოთ ესე იგი. აი ეს მოუწევს იქით გადაწევა ამ ტექსტს. ესეთ შემთხვევაში. ანუ ეს პრინციპში ხო ცალკეა ტექსტი. და ესეთი რაღაცები შეიძლება გავასწოროთ ეს, ანუ ეს ხელსაწყოები გამოვიყენოთ. ასე ამის შემდეგ უკვე ოკეი ღილაკზე დახმარებით, ნახეთ. აი თითქოს ზუსტად არის გადაკრული კედელზე და არა ეს თავი არ არის გაქცეული, როგორც აი ესეთ შემთხვევაშია ახლა მაგალითად. თუმცა კიდე ერთხელ აღნიშნავ, აი იქით არის გაქცეული ეს თავი. კარგით, რა ვიცი, გვაქვს რამე შეკითხვები ამასთან დაკავშირებით? კითხვები არ მაქვს, მე იმას ვიძავ, მაგას აუცილებლად ვივარჯიშებ და გავაკეთე. კი ბატონო, კი ბატონო. ხო დავახვეწო ეს. კარგით, მადლობა. მადლობა თქვენ პირიქით. კარგით, მეგობრებო. მოდი მაშინ თუ სხვა შეკითხვები არაფერი გვაქვს, მაშინ გადავიდეთ ახალ მასალაზე. და ასე ვთქვათ, მოდი კიდევ უფრო აი ლოგოებთან დაკავშირებით ვიმუშაოთ. მაგალითად ესეთ შემთხვევაში აი მაგალითად როგორ შევასრულოთ აი ეს ლოგო. აბა რა მაგალითად რა ასე ვთქვათ იდეა გაქვთ რა რითი შეიძლება ესეთი რაღაცების ასე ვთქვათ შესრულება რითი შეიძლება დავიწყოთ. აბა რა რა სიტყვით ამის შესახებ. აბა თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით რამე შეხედულება და რამე იდეა შეგიძლია მითხრათ და იმის მიხედვით გადავწყვიტოთ. ანუ შევხედოთ ჯერ ნახაზს და აბა რაც დავინახავთ, რა შევამჩნევთ, საიდან დავიწყოთ. და მერე უკვე ანუ წრედან არის გამოყვანილი, შემდეგ ნახევარი არის მოჭრილი, ანუ წრის ნახევარი და ის ნახევარი მერე ტრანსფორმაციებია გაკეთებული, ჩემი აზრით. წრედან შეიძლება გავაკეთოთ ეს, კი ბატონო, მაგრამ აი მაგალითად მე რო ავიღო ხა წრე, ნახე შეხედეთ, აი ამაში უნდა გავვარჯიშდეთ რა, რო როგორ დავიწყო. ხა მაგალითად ავიღო წრე. აბა რას მიკარნახებთ ხა თქვენ, აი ავიღე წრე. შეგვიძლია ჩავასხათ ფერიც. აი ახალი ლეიერი ავიღოთ, new layer. და აი კი ბატონო, მაგალითად ჩავასხათ რაღაცა ფერი, ხო? მონაცრისფრო ან რაღაც მსგავსი აგერ ავიღოთ. ანუ ჩავასხათ ფერი. აბა რას მკარნახობთ მე ამის შემდეგ? ანუ უნდა დავაკოპი, აი ეს წრე ან შევინახოთ, ან მეორე დავაკოპიროთ და შემდეგ აი წრი შენახვა რო ვიწოდით, აი მაგას მაგის გამოყენება, ან ბექფეისით დაშლა. ამა დავაპატარავებდი წრეზე იმის ნახევარს ბექფეისით დავშლეთ. არა, თუ ძალიან მივედმოვედი. არა, არა, ნახე, აი კი ბატონო, აი გავყვეთ მაგას, აი მაგალ თუ შენ მეუბნები რაღაც ნაწილი გადავაადგილოთ თუ როგორ? დიახ, ხო, და ის დავაპატარავდი ხო ნახევარი ნაწილი ხო მოიჭრება ამის შემდეგ. აი გვაქვს რაღაც დონეზე მივედით, კი ბატონო. აბა შემდეგ რა ხდება? შემდეგ ამის ალბათ ბევრჯერ დავაკოპირებდი და ტრანსფორმაციებით შეუცვლით, ჩემი აზრით ტრანსფორმაციებია გამოყენებული.
კი, შეიძლება, შეიძლება ეგ მეთოდიც განვავითაროთ. კი ბატონო. ანუ, ბრავთ რახან ნახეთ რა ხდება. მოდი მე გაგახსენებთ ერთ ძველ მაგალითს. ამაცა ნახოთ თუ მაქ ახლა ის ლოგო. იქედან კი ბატონო, იმის მაგალითზე შეიძლება ეს ყველაფერი გაკეთდეს. კი. მაგ იდეას განვითარება, რაც ახლა მითხარი, კი ბატონო, შესაძლებელია და შეიძლება. მაგ მიმართულებით წავიდეთ. რატო? იმიტომ რომ აი ხა მაგალითად აი დაახლოებით გახსოვთ ეს ლოგო როგორ გავაკეთეთ. დაახლოებით ამის მსგავსია. მსგავს რას გულისხმობ, იცი? აი მაგალითად ახლა რაში რა მსგავსება შეიძლება გამოვიყენოთ, აი, აღე. თქვენს პარალელურად გააკეთეთ ხალხო, ჯობია პარალელურ რეჟიმში. აი ეს როგორ გავაკეთეთ, ნახე, რაღაც ფრაგმენტს გაგახსენებთ ამისას და უფრო ჯობია. აი ესე, აი მაგალითად ავიღეთ რაღაც ესეთი. ზა. მოდი ახალი ლეიერი ავიღოთ. ლეიერ, ნიუ ლეიერი. ნახეთ. რაღაც ფერი ჩავასხათ, აი ესეთი რაღაც ფერი ჩავასხათ, Ctrl D. ეხლა ნახე რა ხდება. უბრალოდ ეს იყოს მონიშნული. მე ხვაგ რაღაცა ნაწილი მივიღე, თუ გახსოვთ და მე კიდე მეორე ნაწილი. ეს როგორ იყო, იცი? აი მაგალითად Select-დან Transform Select-ით. ანუ ეს რაღაცა წრის ნაწილებით მივიღე მე, ხო? ანუ აი ნახე, მოდი ეს გადავაადგილოთ რაღაც აი ესეთი. უბრალოდ ხო. აი ესეთი რაღაცა გამოვიდა მაშინ, ანუ კიდე ოდნავ შევაპატარაოთ. აი ესეთი რაღაცა იყო, მაშინ ამაზე გქონდა საუბარი. და ოდნავ გადიდება მოუწევს რომ სიმეტრიები, აი მაგიტო გეუბნებთ, სიმეტრიები მთავარი. ეხლა აი აქ, ანუ ჯობი ახლოში კიდე მოიტანო, ამას მიეჩვიეთ ახლოში მუშაობას და ასე შემდეგ. აი ნახეთ. ეხლა აი ეს ერთი ნაწილი აქედან უნდა მიგვეღო ჩვენ. ეხლა რა კომბინაციები ჩავატარეთ აი აქ? მოდი ახალ ლეიერზე კიდე ფერი ჩავასხათ. Layer, new layer. Და ნახეთ. ჩავასხოთ რაღაცა სხვა ფერი. და ესეთი. და ნახეთ რა ხდებოდა. ეხლა მე ეს მონიშნული კიდე აქაც მჭირდება, ნახე? აი ესე უნდა ვატარო ეს მონიშნული, იმიტომ რომ ამას თუ ჩამოვაჭრი ეხლა მე ამ ნაწილს. ამ ნაწილს თუ ჩამოვაჭრი მაგალითად აი ესე. მივიღებ აი ამ ნახევარს, ხო? ამ ნახევარს მივიღებ. ეხლა ეს ჩვენ აი და კარგად დაგიმახსოვრებიათ მონიშნულის შენახვა, მაგრამ ნახეთ, ჩვენ მაშინ ეს უფრო UI-ზითაც გავაკეთეთ, თუ გახსოვთ, აი ლეიერებზე გადავიდეთ და მე თუ ამ ლეიერზე ჩამოვალ, ეხლა ნახეთ, აი აქეთ ლეიერზე ჩამოვალ. მაშინ ჩვენ რა გავაკეთეთ კიდე და ამასაც მოვაჭრი აი აქ. ნახე ხო დამრჩება ეს ნაწილი, რაც მინდა ამისთვის მე. ეს ნაწილი ხო დამრჩება აი აქეთ. Ctrl D-თი მოხსნა მონიშნა. ეხლა აი ამას მოუნიშნავდი მე, ნახე. ერთ-ერთი ვარიანტი ეგ იყო, ამას მოუნიშნავდი. ხა სულ მოინიშნა, იმიტომ რომ აქ წვეტა არა აქ. ეხლა აი აქ წვეტა რომ მივცი ამას მე. აი აქეთ. აი ეს და აქაც აი ეს. ანუ ამას ეს აი აქ წვეტა უნდა იყოს, ნახე. აი აქ თუ დავდგები ეხლა ხო? რაც ხო ცალკე ლეიერად არის, აი აქეთ. მაშინ შემიძლია აქ ფერი ჩამესხა მე. მარტო ამ მანძილს ამას თუ მოვნიშნავდი, აი ეს ამის მოვნიშნა კიდე ბევრნაირად შეიძლება ყოველ შემთხვევაში აგერა აი ამით. ხო? ან აი თუნდაც ყველაზე კარგი ვარიანტი ამით მაგალითად. ფენთულით მე ეს ხშირად გამოყენებადი, ნახეთ. აი ესე. ესე მოვნიშნავდი. ნახეთ როგორ ვაკეთებ ახლა ამას. ეს მაშინ არ გამოგვიყენებია, მაგრამ 10-ის შემდეგ აკვეთილებში ამას ხშირად გამოვიყენებთ, ამიტომ ნახეთ. აი ესე. შემდეგ ალ-ზე და აქ დაწკაპუნებით. შემდეგ აი აქ. ნახეთ. ესეთი ვარიანტი შეიძლება. და შემდეგ აი აქ შევაერთოთ. აი ეს. ეს ფენტული, მოკლედ.
ამის შემდეგ რას ვაკეთებ? ზედ მარჯვენა ღილაკი და make selection, ხო? ან ეს ვიცით ბაზებიდანაც. და აი აგერ აქ დავდგებით ამას და ჩავასხათ იგივე ფერი აი ეს alt backspace-ით. ა მოიცა. ეს ახლა ნახე რა არის, მთლიანად არის მონიშნული. ამიტომ select inverse-ი გავაკეთოთ, მარტო ეს რო დარჩეს მონიშნული და alt backspace-ით აი აგერ ჩავასხავთ, control D-თი მოხსნით მონიშნულს და აი მივიღებთ დაახლოებით აი ამ ვარიანტს, აი რაც გვინდოდა ჩვენ. აი ესეთი რაღაც. ან control D-თი ტრანსფორმაციას გავაკეთე. ეხლა ეს ახლოში უნდა მომეტანა და ისე უნდა გამეკეთებინა, მაგრამ ამით მე გაჩვენეთ, რომ ყოველ შემთხვევაში როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა მიგვეღო, აი ეს ნაწილი, რაც აქ გვჭირდებოდა ჩვენ. და ამას დავაკოპირებდით მე, აი ამას მთლიანად დავაკოპირებდით და დავატრიალებდით, ხო? აი მაგალითად control J-ი დავაკოპიროთ ეს, control T-ი. დავატრიალოთ. ოღონდ ნახე როგორ უნდა დავატრიალოთ, აბა რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის, აბა ეს შემახსენეთ, რომ ესე დატრიალდეს და ეს გვერდით ნახე, ესეთი რაღაცა მოხდეს. ან როგორ უნდა გავაკეთოთ ეგ? აქ რა გავაკეთეთ ჩვენ თუ გახსოვთ, აბა ესე რო არ დატრიალდეს. ეს ცენტრი სად გადავიტანეთ? აი აქ თუ გახსოვთ. შუაში. და ამის შემდეგ დავატრიალეთ აი ესე და მეორე ნაწილი მივიღეთ აი აქ. ესე ახლა ამას უბრალოდ აი ლეიერებზე მონიშნავ, Alt-ზე და Ctrl-ზე და აქ დაჭერით და მე უკვე სხვა ფერს ჩაასხავ რა. აი ესეთი რაღაცა გავაკეთეთ მაშინ ჩვენ. ასეთი რაღაცა არა, უფრო სწორად სხვა ხერხით გავაკეთეთ. აი ესე მიიღებ რამოდენიმეს, მაგრამ ჩვენ აქ ახლა ის ხერხი დაგჭირდება ადრე რაც გამოვიყენეთ და რატო? ნახე. ესეთი კომბინაციებს თუ გაიმეორებთ და მიეჩვევით, კარგი იქნება. დავბრუნდით უკან. აი აქ ეს მონიშნა შევინახეთ ჩვენ და რატო შევინახეთ? ნახე. Select save selection-ი გავაკეთოთ. დავარქვათ ამას წრე. და ნახეთ ახლა რა გავაკეთეთ ჩვენ. ჩვენ აი ამის მონიშნა ყველა ვარიანტში გვჭირდება, რატო? იმიტომ რომ ეს ფერი რო ჩავასხათ. აი ამის მონიშნა კონკრეტულად. ახლა ისე კი მოვიქცევით წეხა როგორც მოვნიშნე მე ეს. აი ეს მარტო ეს მანძილი, მაგრამ არის მეორენაირად აი ესეთი რაღაცა, ნახე? ესეთი რაღაცა გავაკეთეთ მაშინ. მოვნიშნე მთლიანად აი ეს ნაწილი. და შემდეგ ნახე, ეს ნაწილი არ მჭირდება. აი ეს ნაწილი არ მჭირდება, ხა თეთრი ნაწილი რაც არის. მაშინ აი ამ selection-ით და მინუსით ამას გავაკროთ. აი ამას გავაკროთ. დამჭირდება ეს ნაწილი ხა მონიშნული. ეხლა აქ თუ ჩამოვტვირთ ამ იმწრეს მე, აი აქ select-იდან, load selection და მიუთით, აი ნახე მოუძებნი აქ წრეს და მიუთითებ subscribe-ს, ანუ გამოკლებას, ანუ ჩამოჭრას, ნახე? ანუ ამ ეს წრე ხო ამ წრემ ჩამოაჭრას თავისი ნაწილი. რაც შევინახეთ, ის ნაწილი ჩამოაჭრას აი ამ მონიშნულს, ხო? ნახეთ, დამჭირდება ეს და ამაში მარტივად ჩავასხავ ახლა ფერს ახალ ლეიერზე. კი არა, ამაზე დავდგები, ახალი ლეიერი არ გჭირდება და ისევ ამ ფერს მარტივად ჩავასხავ, მაგრამ რა ვიღე პიპეტკით. და ამ ფერს ძალიან მარტივად, ვсё, alt backspace-ით control D და აი ძალიან თავისუფლად და კარგად მივიღეთ ის ნაწილი. მაგრამ თუ ამდენ კომბინაციას ვერ მოვიფიქრებთ, კიდე ერთხელ აღნიშნავ. მე მჭირდება რა ნაწილის მონიშნა. აი ამ ნაწილის, ხო? ამიტომ მე ახლა ეს ნაწილი რო დავტოვო, ან ამ წრეში ჩავასხავ სხვა ფერს, მაგალითად აი ამ ფერს. და მე აი ეს ნაწილი უნდა მოვნიშნო. ამიტომ ახლოში მოვიტან და რამდენადაც კარგად გამომივა, კიდე ერთხელ აღნიშნავ, შემიძლია აი ეს გამოვიყენო, აი ეს ხელსაწყო. პენტული და დავიწყო აქედან მონიშნა, აი აქ დავაწკაპუნებ, შემდეგ დავაწკაპუნებ აი აქ და არა უშვებ ხელს, აი ესე გადავაადგილებ, ეს ხშირად გამოგვადგება შემდეგში და აი ამ აი რა თქოს უნდა მოვარგოთ აი ეს, აი ესეთნაირად, აი ესე ტრანსფორმაციით. თუ არ და მერე სხვანაირადაც კიდე არ არის პრობლემა. აი ეს. შემდეგ alt დავაჭერთ და აი აქ დავაწკაპუნებთ და აი აქ ნახეთ. ესე ესეთი ვარიანტი მჭირდება. აი ესე. შემდეგ კიდევ აი აქ. ნაირად და შემდეგ აი აქ. აი ესეთი ვარიანტი მჭირდება მე.
შემდეგ აი თუ რამე ხარვეზია, ძალიან მარტივად გავასწორებთ ამ თეთრი ისრით, ხო? ჯერ გადავნიშნავთ, რომ მოხსნით მონიშნავს, მე რა ახსენე წერტილებში თუ რამე ესეთი ეს არის, აი შემიძლია ესე გავშალო. აი ნებისმიერ წერტილში მხევი გამოვიყენო. ანუ ვიმოქმედოთ ცალკე კიდევ. და საბოლოო ჯამში თუ მივიღებ აი ამ ყველაფერს მარჯვენა ღილაკით, მე გავაკეთებ make selection. აი make selection. და ამის შემდეგ უკვე პიპეტკით თუ ავიღებ ამ ფერს, ჩაგულებრივ alt backspace-ით ჩავასხავ. რომ და აი აქ დავდგები. და alt backspace-ით ჩავასხავ. ოღონდ ნახეთ, ეხლა რახან ყველაფერია მონიშნული, მე მგონი. შევაბრუნებ მონიშნას select inverse, მარტო ეს დარჩა მონიშნული და ძალიან მარტივად alt backspace-ით ჩავასხავ აი ამ ფერს და control d-თი მოხსნი მონიშნულს. და მივიღე ის ნაწილი, რაც მინდოდა. შემდეგ დავაკოპირებ ამას Ctrl J, ესა. Ctrl J და შემდეგ Ctrl T. აი ამას გადმოვიტან აი აქ. და ვატრიალებ, ჩვეულებრივ მივიღებ მეორე ნაწილს. აი ესეთნაირად. Ну, ახაც შემდეგ მოვნიშნავ. აბა ნახოთ ახლა, ესე იგი, მსგავსი რა მოგვიწევს ამასთან დაკავშირებით ისი გაკეთება. ნახოთ. ესე იგი, ესენი აღარ გვჭირდება ჩვენ. ესე იგი. ნახოთ, მოდი, აი ეს. ესე იგი, ბატონო, მაგ ლოგიკას გავყვეთ ახლა ჩვენ, რომ რაღაცა წრის ნაწილი გვინდა. მაგრამ ნახეთ, თუ დავაკვირდებით აქ ერთი ნიუანსია, რომ აი ეს კონტური, აი აქ არის კიდე კონტური, აი ეს. ეს კონტურიც უნდა დავიჭიროთ. აი ეს, ანუ წრე და რაღაცა ეს წრეზე კონტური, აი აქ როგორც არის. ამისათვის რა შეიძლება გავაკეთოთ, აბა, თქვენი აზრით? აი ეს კონტური რო შევქნათ. აბა როგორ ვაკეთებთ ხოლმე კონტურებს? აბა, თუ გახსოვთ, ძალიან მარტივი პროცედურა. შეიძლება ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ანუ კი ბატონო, მოდი ჯერ იმ ლოგიკას გავყვეთ, რომ ჩვენ გვინდა წრის ნაწილი, ხო? როგორც მითხარით. ნახეთ. ასე იგი, ავიღოთ რაღაც წრე. ესეთი რაღაც ავიღოთ. ახალი ლეიერი გვჭირდება, ბუნებრივია, რომ ამ ლეიერზე ჩავასხოთ რაღაც ფერი. აი მოდი ავიღოთ, თუ გნებავთ. ერთი ერთში გავაკეთოთ, რაღაცა ნაცრისფერი ავიღოთ. და ჩავასხოთ ფერი აი აქ. ეხლა აქ რა უნდა გავაკეთოთ? შეხედეთ, მოდი ესეც ამოდენიმეჯერ დავაკოპიროთ ხოლმე, ამის პრაქტიკა გქონდეთ. რომ დაგვჭირდეს მაგალითად, ხო? იყოს რამოდენიმე დაკოპირებული და გავთიშოთ ხოლმე რა. ეხლა ნახეთ რა ხდება. ესე იგი, რაღაც ნაწილი გვინდა ჩვენ აქედან მივიღოთ, ანუ აი ეს ნაწილი, ხო, ერთი ნაწილი. ამისათვის ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ, შეხედეთ. ეს წრე გადმოვიტანოთ აქეთ. და აი ეს ნაწილი ფაქტიურად იქნება აი ეს ნაწილი, აი ეს. მოდი ცოტა უფრო მეტი ფართე ნაწილია. შესაბამისად, მოდი ცოტა წამოვიღოთ აი აქეთ. Ну, в принципе, ამას მე თვალის ზომით გაასწორებთ ან თქვენი შეხედულებისამე, თავარია მივიდეთ იქამდე, რომ ესეთი კონსტრუქცია შევქნათ. Ну, delete там backspace-ით ჩამოვჭრათ და კი ბატონო, მივიღეთ ეს ნაწილი. ეხლა ნახეთ, როგორ მოდი ეს წრეც შევინახოთ, პრინციპში, თუ დაგვჭირდება რამეში. Save selection. დავარქვათ ამას წრე. შევინახოთ. ეხლა მოვხსნათ მონიშნა და ნახეთ, აი კონტურთან დაკავშირებით რა როგორ შეიძლება გავაკეთოთ ამაზე კონტური ახლა. ანუ გარშემო აი ესე stroke-ი არ შეიძლება? ნახოთ ახლა stroke-ი რას მოგცემს ჩვენ. Stroke-ი ამ შემთხვევაში რომ გამოვიყენოთ,
მოდი შევხედოთ მაგასაც. აბა ნახოთ სტროუკთან დაკავშირებით რა შეიძლება მოხდეს. აი ნახოთ. ამ შემთხვევაში სტროუკი მთლიანად ყველა გვერდზე გააკეთებს. აი აქეთ ამ მხარესაც გააკეთებს. აი ნახეთ, აი აქეთ მხარესაც გააკეთა. ამიტომ სტროუკი უფრო არ გამოგვადგება მაგ საქმისთვის. იმიტომ ნახეთ, ამას აქეთ შიგნით მხარეს არ აქვს ეს. ამიტომ რაღაც კომბინაცია უნდა მოვიფიქროთ და ალბათ თქვენი აზრით რა შეიძლება გამოვიყენოთ აქ, რა კომბინაციაზე გვექნება საუბარი, აბა. ანუ მოკლედ იქით ამხარეს გვინდა გავაკეთოთ სტროუკი. თან ნახე სურათ თუ გავყვებით, ეხა სურათს ნახეთ, შეხედეთ რა ნიუანსი აქ. აქ თითქოს აი ბოლუში არა ჩანს, ნახეთ. და წეხან ამით რო გავაკეთეთ ჩვენ ეს სტროუკი, აი ამ ეფექტებიდან ნახეთ რა მოქცა ამ სტროუკმა. მთლიანად ჯერ ყველა გვერდზე, მერე ნახეთ, აი შეხედეთ, აი აქ ბოლოში არა ჩანს და აქ კიდე ჩვეულებრივ არის, აი მთლიანად გარშემო. აბა რა რჩევას მომცემდით, რა შეიძლება გავაკეთოთ, ანუ რა კომბინაცია შეიძლება გამოვიყენოთ ამისთვის? გაქვთ რამე ვერსია მაგასთან დაკავშირებით? ანუ ნახეთ რა ხდება. ვერ გავაკეთებთ ესე, ვერ მოვიფიქრებთ რამეს. მოდი ჯერ ამას ეს გავუთიშოთ, ეს ეფექტი არ გჭირდება არაფერში. დავშალოთ სტილები. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ ამისთვის. მოდი თვითონ ეს დავაკოპიროთ და რატო, ხა შეხედეთ, ხო შეიძლება ამას კიდე ჩამოვაჭრათ ძალიან წვრილი, აი ძალიან პატარა ნაწილი და ის გამოვიყენოთ კონტურად, ამიტომ ერთ მხარეს მიებჯინება, მიხვდეთ? აი ესეთი რაღაცა რო გამოვიყენოთ, აი ნახე ახლა, ეს ნაწილი ნახე, რაზე მაქვს საუბარი. წამოვიღოთ აი ეს მონიშნული აქეთ. ეს მონიშნული წამოვიღოთ, ანუ ნახეთ. აი ეს ნაწილი რო დავიტოვოთ მაგალითად. დილეითით ჩამოვაჭრათ ეს, ოღონდ ჩამოვაჭრათ. ეს გავთიშოთ. აი ესეთი ნაწილი დაგვრჩება აი აქ. აი ესეთი ნაწილი. და მოდი ამაში ფერი ჩავასხოთ. და უფრო მუქი ფერი მაგალითად. აი აქეთ. Alt Backspace-ით ჩავასხოთ ეს ფერი, Control D-თი მოხსნათ მონიშნულს, შემდეგ აი ეს მოხსნათ. აი ნახეთ, სამხარესაც არის. და ეხლა აქ როგორ გავაკეთოთ აი ეს, რომ აი ამ ბოლოში არ ჩანდეს ეს? ძალიან მარტივად, ხო? თვითონ ამაზე მოვხდინოთ ტრანსფორმაცია, Control T. დავატრიალოთ აი ეს. ოდნავ ზემოთ ავწიოთ. რაღაც ესეთი, ასე ვთქვათ, манипуляციები მოვახდინოთ. აი ეს ოდნავ დავატრიალოთ. აი დაახლოებით ესეთი რაღაცა შეიძლება გავაკეთოთ, ასე შეიძლება ესე ითქვას. ეს შეიძლება დავაპატარაოთ კიდეც. მაგალითად აი ესე Control T-ი, ამასაც მივცეთ ტრანსფორმაცია რაღაც მსგავსი. ბოტონ გამოვწიოთ აქეთ. ზემოთ ავწიოთ. და რაღაც მსგავსი ტრანსფორმაციები ამას შეიძლება მივცეთ ჩვენ. ესეთნაირად. აი ესე. აბა ნახოთ, თვითონ გადავანაცვლოთ ესენი.
აი დაახლოებით ესეთი რაღაცა შეიძლება გამოვიდეს, აი. ზოგადად ეს გვინდოდა. აი ეს. აი ბატონო, აი ესეთი რაღაცა შეიძლება გაგვეკეთებინა, ანუ როცა ძალიან მხრიდან გვინდა ჩვენ ასეთი კონტურის მსგავსი რაღაცა, შეიძლება ესეთი რაღაც მოვიფიქროთ. ეხლა შევხედოთ სურათს, კიდე რა, აი ერთი ნაწილი გავაკეთეთ, ხო? ამის შემდეგ რა შეიძლება გაკეთდეს კიდე? ხაბა. ანუ ყველა არის რა, უკვე კოპირებული და ერთმანეთში გადაბმული, ხო? ხმა ხო გესმით ჩემი? გავერთიანოთ ეს ლეიერი. გესმით ხო ხმა? Questions. კი, კიდე ეს თუ ნაისმოდეს, ხო? აი ხა ნახეთ, ნუ დავაკოპიროთ ეს. Ctrl J. Ctrl T. და ნახეთ, აქ უკვე ესეთი რაღაც შეიძლება გაკეთდეს. აი ესეთნაირად ნახოთ აქ როგორ არის. აი. აი ახლა ვაკეთებთ აი ამ ნაწილს. აი ეს ნაწილი ახლა რომელიც არის გვაქვს, აი ეს. ახლა ვაკეთებთ აი ამ ნაწილს. აი ამ ნაწილს. ეს ქვემოთ ჩამოვწიოთ, რომ კარგად დავინახოთ რა ხდება. ეს რაღაც შუალედი შეიძლება მოგძებნოთ აი აქ. ანუ ვიცეთ ძალიან სტავატრიალოთ ესე. და ესე უფრო უკეთესი გამოვა. აი ეს. მოითხოვს ესეთ შრომას, ასე ვთქვათ. აი სადღაც აი ესე დაახლოებით ესეთი ვარიანტია, აი ეს ახლა ეს ნაწილი. ეხლა რა გვინდა? კიდე გვინდა მე კიდე სხვა ნაწილი, ხო? რა თქმა უნდა, ეხლა კიდევ კოპირებას მოვახდენთ. მოვახდინოთ კიდე კოპირება, აი ამ ნაწილის ეხლა. Ctrl J. დავაკოპირეთ. აი ამით. Ctrl G. და ეხლა ნახეთ იგივე ტრანსფორმაცია. აი ახლა უკვე ამ ნაწილს ვაკეთებთ, აი. აი ამ ნაწილს. ნუ ესე იგი Ctrl T. აი აქ Ctrl T. და ესეც დავატრიალოთ აი ეს. ოღონდ ამბავ ნახოთ ახლა უკვე ეს როგორ დადგება აი აქ. ნახოთ რა შედეგს მოგვცემს აი ეს. ესეთნაირად ნახოთ აბა. აი ეს. ოდნა თავხაროთ იქით რომ აი. აი ესეთნაირად შეიძლება გავაკეთოთ აი ეს. ამის შემდეგ რა შეიძლება მოვიმოქმედოთ კიდე. კიდე ერთი გვინდა აი ეს, ხო? მაგ ესეთნაირად. ანუ მთავარია ესე იგი რა არის მთავარი, რომ დავინახოთ როგორ შევქნათ თუ ეს ერთმანეთის მსგავსია, ხო? ესე იგი რაღაცაა კოპირებული და ასე შემდეგ. ანუ მთავარია რაღაცები დავინახოთ რა.
როგორ მიუდგეთ რა დავიჭიროთ, ესე იგი აი ლოგო იქნება თუ რაც იქნება. იმაში მთავარი და ახლა ჩვენ გვინდა მეოთხე ნაწილი, აი ეს. თავისთავად ამას კიდე დავაკოპირებთ. Control T, რა თქმა უნდა, ამასაც აი ტრანსფორმაციას მივცემთ. ჩამოვიტანოთ ქვემოთ. დაახლოებით ესეთი რაღაცა შეიძლება გაკეთდეს აი აქ. მეტი ტრანსფორმაცია. ეს ნახოთ. ეს აი ესეთნაირად შეიძლება გავაკეთოთ ჩვენი ლოგო. ანუ მივიღეთ დაახლოებით ის სხეული, რაც უნდა მიგვიღო აი. უბრალოდ ეხა დანარჩენი ეფექტი ამას მიღებული აქვს უკვე საიდან, აბა. დანარჩენი ეფექტები რა არის აქ? აბა კიდე რა ვსხედავთ? ეხა ჩვენ გრაფიკულად კი თქვათ ავსახეთ ეს ყველაფერი, მაგრამ აბა კიდე რა შეიმჩნევა აი აქ მაგალითად? ხო, ჩრდილები აქ, ჩრდილები აქ, კი ბატონო, ჩრდილები აქ, მართალი ხარ. ეს ჩრდილები ეხლა უნდა თავისთავად ბუნებრივია ჩრდილები, აი ესე. მაგრამ ჩრდილების გარდა შეიძლება კიდე იყოს რა? გრადიენტი, ისა. აი ეს გრადიენტული რაღაცები, ხო? აი მაგალითად მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ნავიღოთ ახლა გრადიენტი. აი აქ. ანუ აი ერთ თავში ავიღოთ თუნდაც ეს თეთრი მხარე, მეორე თავში ავიღოთ თუნდაც რაღაც ასეთი მხარე და გადავატაროთ გრადიენტი. ახლა ნახეთ. ახლა აი აქ შეიძლება ეს გაგვერთიანებია კიდეც. ან მოდი აი გადავიყვანოთ. ნუ ნახოთ, მოდი აბა. ახლა ერთ ლეიერად რო გავაერთიანოთ აი ეს ჩვენ ერთ ლეიერად. და მოვნიშნოთ. აბა ნახოთ რას მივიღებთ. ფაქტობრივად ისეთ რაღაცას მივიღებთ, რომ რა თქმა უნდა ესე არ გამ ესა ეს შეიძლება ამას დაჭირდეს select inverse. ან ხო, ყოველ შემთხვევაში ესე არ გამოგვადგება, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, რატო არ გამოგვადგება ესე. იმიტომ რომ ჩვენ აი ამას ვეღარ შევინარჩუნებთ, აი ამ კონტურებს. ხვდებით, ხო? კონტროლს ვერ შევინარჩუნებ. ანუ იქამდე უნდა ჩაგვეს ხაფერი. ან შეიძლება ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. შეხედეთ, ავიღოთ მეჯიკი, კონტიგუენს მოვხსნათ, იმიტომ რომ ყველა ეს ფერი მონიშნოს. ნახეთ, იმას აღარ მონიშნავს იმ ფერს. და ამის შემდეგ შეგიძლია გააკეთოთ ეგეც, აი. ამის შემდეგ შეგიძლია გავაკეთოთ. ის, ნახეთ, დაცული არის, აი. ეს კონტურები შენარჩუნებული. ესეთი რაღაცა შეიძლება გავაკეთოთ სიტყვაზე. ან პირიქით ახლა ის კონტურები მოვნიშნოთ, ნახე. შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, კონტურები მოვნიშნოთ. აი ეს. და მოდი კონტურებში ჩავასხათ. ჩანს ხო ყველაფერი, აი. თითქოს წვეტა ქონა ინტერნეტს. მოდი ახლიდან გავაზიარებ. ანუ ეგეთი რაღაცა შეიძლება გავაკეთოთ, ანუ თვითონ ეს მოვნიშნოთ და შეგვიძლია ამაზეც გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ, ეს ხოლმე ამაზე იყოს. ანუ ამ შემთხვევაში არის ახლა მონიშნული აი ეს მარტო კონტურები. ეგ რო გავიგოთ მართლაც ეგრეა თუ რა, ნებისმიერი ფერი ავიღოთ სიტყვაზე.
ჩავასხათ ხო? ნახოთ. აი, შევრონება, ნახოთ, აბა select inverse. Alt backspace-ით. ოღონდ ახლა მოდი ახალ ლეიერზე ჩავასხათ ეს და შევხედოთ რა ხდება. Alt backspace. ამით control D, მოდი ახლოში მოვიტანოთ. Ახლოში მოვიტანოთ control plus-ით. Და ესე იგი მე მინდა ISN-ი მოვნიშნო. Ან აქაც contiguence მოვხსნი, რატომ მოვხსნი contiguence? იმიტომ რომ ყველა ესეთი ფერი მოვნიშნოს. აი ყველა ესეთი ფერი. ამის შემდეგ თუ ჩავასხმთ alt backspace-ით, აი ყველა აქ ჩაესხმება. Anu აქ შემიძლია მე გამოვიყენო ახლა რა. Ხადი ენტოლი ფერი ჩასმა ხო აი? აი ესეთნაირად აი, როგორც აქ არის მიღებული ესე. Control D-თი მოხსნათ მონიშნა, აი ნახეთ. ეგეთი რაღაცა მივიღეთ, გამოკვეთილი კონტურები, ხა ის წითელი რო ჩავასხი, ის ფერი ჩანს კიდეც. ახლა აი აქ თვითონ ამაზე. აი აქ. აქ სხვა ის გამოვიყენოთ მაგალითად. ავიღოთ ესეთი მონიშნები, ახლა ნახეთ control D-თი მოხსნათ მონიშნა და ხო ახლა ესეთი მონიშნა გამოვიყენოთ. კლიანტ არის მონიშნული select inverse-ის საშუალებით, ახლა ნახეთ. აბა მოდი ფერი ჩავასხათ, სადა ვართ? ისე ვარ, ხო? ამიტომ control D, ნახეთ ამ ლეიერზე ვიდექი და მაგის ბრალია, ხედავთ, ნახეთ ამას მიაქციეთ ყურადღება. ესე გააკონტროლეთ ხოლმე ფერის ჩასმისას. რა მომენტში ვარ და რას ვაკეთებ და ეხლა აქ ჩამომავალ და ეხლა უკვე ნახოთ აბა რას ვაკეთე. აი ეს კი ბატონო, ეს გვაინტერესებს და აქ გვინდა ეხლა კიდევ სხვა ვარიანტი გავაკეთოთ ხო აი ამ ის რა ქვია. Ну, აქ შეგვიძლია კი ბატონო ეს სეგმენტები წავშალოთ და მოდი აქ ცოტა უფრო სხვა ფერი ავირჩიოთ. Ну, მაგალითად მოდი იყოს თუნდაც აი ეს ფერი და აქ უფრო მუქი ფერი შევარჩიოთ. აი ესეთი. და ჩავასხათ, აი ნახეთ, გადავატაროთ. აი ესეთი რაღაც შევარჩიოთ, ან აქედან ჩასმის ხერხები, სხვადასხვა ჩასმის ხერხები გამოვიყენოთ, ნუ ესეთი რაღაცა ვარიანტი. Control D-თი მოხსნათ მონიშნა და ასე შემდეგ, ანუ ის ხერხი და მეთოდები გამოვიყენოთ, რაც ვიცით, ხო? სხვადასხვა ჩასმის მეთოდებიდან გამომდინარე. მოდი აქეთ წავიდეთ. თუ ეს გვაწყობს, ამას დავტოვებთ. შემდეგ ფონია მიცემული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თავარია მივაგნოთ ხერხს და მეთოდს და საშუალებას თუ როგორ გავაკეთოთ ესა თუ ის კომპონენტი. ხა აქ მაგალითად ეს მოდი საერთოდ აქეთ გადავიტანოთ ჯერჯერობით. ეს წამოვიღოთ შუაში, თლიანად რა თქმა უნდა. გავაერთიანოთ ეს ამასთან. ან ზოგადად მოვნიშნოთ ორივე და წამოვიღოთ ახლა აქცენტში აი ეს. და აქ კიდე რა გვაქვს ახლა ჩვენ ფონად, ფონი უნდა ჩავასხოთ, აი ბეკგრაუნდზე დავდგეთ. ავიღოთ პიპეტკა, ავიღოთ აქედან. შესაძლოა ეს აქაც ეს არის, მე მგონი გრადიენტული ფერია ჩასმული. ან ხო, რადიალურად შეიძლება ჩავასხოთ გრადიენტული ფერი. ამაზე ნახეთ, რომ შუაში ცოტა სხვა ფერია. ან მერე ფუნჯითაც შეგვიძლია, ეს ჩვენ ვიცით ფუნჯითაც შუა ცენტრი ცოტა სხვანაირად შევცვალოთ ფერში. Ну, მაგალითად, აი ავიღოთ ესეთი რაღაცა. აი გრადიენტულად ავიღოთ, მაგალითად, ერთ თავში ავიღოთ, აი მუქი ლურჯი, მეორე თავში ავიღოთ და ღია, აი ესეთი. და აი აქ მოდი კიდე უფრო ჩავამოქოთ, რომ ჩანდეს ეს ყველაფერი. და ბეკგრაუნდზე რკალისები ჩავასხოთ აი აქეთან. აი ეს. აი დაახლოებით ის ვარიანტი მივიღეთ, რაც უნდა მიგვეღო. ცოტა შეგვიძლია გავაღიაოთ კიდეც, აი აქ გავაღიაოთ, მაშინ ეს ესეთი რა პირიქით მოდი გავაკეთოთ აბა. ჩასმა მოდი პირიქით გავაკეთოთ. ანუ იქიდან აქეთ. და აი ნახეთ ესე მივიღეთ უფრო ღიას. ანუ
გარედან შიგნით ჩავასხით, ასე ვთქვათ. ან კიდე შეგვიძლია, მოდი მეტი ღია ავიღოთ. აი ავიღოთ ფუნჯი, ბრაშები და ნახეთ. სტანდარტული ბრაში შევარჩიოთ, დაახლოებით ესეთი რაღაცა. გამბნევი, ანუ ჰარდნესი რო დაბალი აქვს. გავაკეთოთ ფუნჯი. და უფრო ღია ლოჯი ავიღოთ. აი მაგალითად უფრო ღია ფერი იქნება ალბათ აი აქეთ. და ნუ ჩავასხოთ, აი ეს დავაც გაფრინოთ ეს. აი დაახლოებით ესეთი რაღაცა შეიძლება მივიღოთ. მოკლედ დაახლოებით მივიღოთ. აი აქ უფრო გამოკვეთილი არის ხა კონტურები მაგალითად, ხო? აი ეს უკვე ჩრდილებითაც არის, აი ჩრდილების საშუალებით არის. აი ნახეთ მაგალითად ახლა აღარ გჭირდება ყოველ შემთხვევაში. ნახოთ, მოდი აი ამ გადავიდეთ აი აქ და მოდი მაგალითად ახლა მოდი აი ამის კონტურები გამოვკვეთოთ. აი სტროუქები შეგვიძლია ამას მივუთითოთ აი აქ სტროუკი. ნახეთ ახლა როგორ დავამუშავოთ ეს, ხო ცალკე გვაქვს ჩვენ, ნახეთ ცალკე გვაქვს აი ესენი. აქედან გამომდინარე ახლა აქ ნახეთ ზომა დიდი აქვს სტროუკის. აი ნახე სადღაც აი ესეთი გამოვკვეთოთ აქ 0 1 2 პიქსელით, აი ესეთ რაღაც შეიძლება გამოვკვეთოთ. გარდა ამისა გავაკეთოთ ბეველი. აი ბეველი ამობურცვა იქნება, ინერ ბეველი, აუტ ბეველი. მე ესეთი რაღაც ზომა შევამციროთ რა თქმა უნდა ამის. მოდი ინერ ბეველი იყოს ესეთნაირად. შევცვალოთ რაღაცები აქედან და ასე შემდეგ რა. ანუ აი ეს ვარიანტები შეგვიძლია აქედან გამოვიყენოთ. გარდა მაგისა drop shadow ჩრდილები, ჩრდილის ასე ვთქვათ ზომები შევცვალოთ. ანუ ასე ვთქვათ აი ესეთი რაღაცები შეგვიძლია. აი დისტანცია მაგალითად. აი ესეთნაირად შეგვიძლია გავა. ანუ ბევრი ვარიანტია იმის, საერთოდ შეგვიძლია ხო stroke-ი გავთიშოთ და შევხედოთ აბა მარტო ჩრდილებს რა ახლა ეფექტი ექნება, ასე ვთქვათ. და ასე შემდეგ, ანუ ესეთი რაღაცები შეგვიძლია გავაკეთოთ. თუ არ მოგვეწონება, ნახეთ ერთი ხელის მოქმედებით ჩვენ შეგვიძლია გავაუქმოთ სტილებიც, აი ნახეთ აქ ეფექტები და დავტოვოთ ისე ძველი ვარიანტი შეიძლება ესე ითქვას. გვაქვს რამე შეკითხვა ამასთან დაკავშირებით. ანუ მხოლოდ ერთი, ესე იგი რა გავაკეთეთ ჩვენ? მხოლოდ ერთი, აი რომ დავბრუნდით ახლა Windows-იდან history გამოვიძახოთ, აი აქ history გამოვიძახოთ. აი დავბრუნდით. თავში შეგვიძლია ნაბიჯ-ნაბიჯ ან საერთოდ აი თავში გადავიდეთ. აი აქ. ნახეთ რამდენი ისა გვაქვს. აი სადღაც აი. ანუ ესე იგი რა გავაკეთეთ ამით, რომ ერთ შევხედეთ აი აქ. მოდი ნახოთ ჩვენი მაგალითი. რაზეც იყო საუბარი. ანუ ჩვენი მაგალითი აი ეს. და აქედან გამომდინარე რა დასკვნა გავაკეთეთ, რომ შესაძლებელი იყო აქედან ერთი რომელიმე კომპონენტი გაგვეკეთებინა. და მე უკვე ის დაგვეკოპირებინა. კი ბატონო. მოკლედ ეს გასაგებია, ხო? თუ რამე შეკითხვა, მიხვედით აქამდე? აკეთებთ ამას, მივედით აქამდე? რომ მე დღის ბოლოს, ესა, ლექციის ბოლოს გადმოვაგზავნოთ. აი ესე ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ გავყევით და მივედით იქამდე, რომ ესეთი ფორმა, ასე ვთქვათ, მივეცით ჩვენს ნამუშევარს. ანუ ერთი შევქმნით კომპონენტი და დავაკოპირეთ. ეს მე ლექციის ზოგადად სწავლის დასაწყისშიც გითხარით, რომ არსებობს ეგეთი პრაქტიკა. ნებისმიერ გრაფიკულ პროგრამაში ეს ორგანზომილებიანი იქნება თუ სამგანზომილებიანი იქნება, რომ შეიძლება იქ ერთი რაღაცა კომპონენტი იყოს დაკოპირებული, გამეორებული და ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მიგნება, რომ რით
დავიწყოთ როგორ და რანაირად. Კარგი, მოდი მაშინ, ესე იგი, თუ ყველაფერი გასაგებია და შეკითხვები არაფერი გვაქვს. მაშინ სხვა ვარიანტიც გამოვიყენოთ. სხვა საშუალებები და ასე ვთქვათ. აქ ჩვენ ახლა კონტურების გარდა ესე ამაზე შეგვიძლია ვიმოქმედოთ მსგავსად და გამოუკვეთოთ, ასე ვთქვათ, არა მარტო კონტური, ამ თვითონ შიდა ეს ნაწილიც, რომ უფრო ეფექტური მივიღოთ ეს. ანუ კიდევ ერთხელ ვთქვათ, ეს არის მხოლოდ ჩრდილები და გრადიენტული ჩასმები. კაი, გვაქვს ამასთან დაკავშირებით რამე შეკითხვა? თუ არაფერი, მაშინ კიდე ერთი ლოგო შევქმნათ. მოდი ესენი დავხუროთ და აი მეტი პრაქტიკა რო გამოვიჩინოთ. მოდი კიდევ ერთი პრაქტიკული დავალება გავაკეთოთ. შემდეგ დავალება არის, მაგალითად, აი ლოგოებში შევიდეთ. ეს ლოგო გააკეთეთ, ხო? ან ეს მინდა გააკეთოთ თქვენ, ეს ლოგო. ამის ეს წინა ვიდეოში იყო და აბა შეეცადეთ ამის გაკეთებას. ეს გავაკეთეთ. ხო, და კიდე აი ეს აბა ასეთ სამგანზომილებაშია და დავაკვირდეთ, ნახოთ როგორ რა გზით მივადგეთ. აბა სხვებმაც იაქტიურეთ აი ეს გარდა და აბა სხვებს რა, ასე ვთქვათ, იდეა დაგებადათ როგორ შეიძლება ესეც, ასე ვთქვათ, გავაკეთოთ რა საშუალებებით. ანუ როგორ შევხედოთ, როგორ მიუდგეთ აი ამ ლოგოს შექმნას, რისგან შეიძლება მივიღოთ, რა ნაწილებისგან. ანუ შეიძლება რამოდენიმე ვარიანტი, ასე ვთქვათ, გაგიჩნდეთ კითხვა. ანუ რამოდენიმე ვარიანტი ის დაინახოთ, მაგრამ აი ერთ-ერთი უფრო, ასე ვთქვათ, რეალური რა შეიძლება იყოს ამის, ასე ვთქვათ, რეალური გზა. აბა ვინ როგორ უყურებს, რით დავიწყოთ? Ну, მე რა თქმა უნდა, ნელ-ნელა განვავითარდ. ახლა შეიძლება არის ეგეთი პრაქტიკაც, რომ რაღაცით დაიწყო, თქვათ, ლოგო შექმნა, მაგრამ მე აი შექმნის პროცესში დაინახო, რომ სხვა გზით უკეთესია. და ნუ იმ ანუ უფრო მარტივი გზა მოძებნოთ და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეგეც მიღებული პრაქტიკაა და ძალიან კარგი იქნება, თუ რამოდენიმე გზას აირჩევ და იქიდან უკეთეს მოძებნი. ნაბა, რა სიტყვით, რას უფრო მივამგვანოთ, აი რისგან შეიძლება დავიწყოთ, აი რას უფრო გავს? ოთხკუთხედია, წრე არის, სამკუთხედია, მრავალკუთხედია, თუ რა ვიცი აბა, აი აქედან დავიწყოთ ფიქრი. თქვენი აზრით, აი ფიგურა მან დაარიქნება ამის მან დაარის? კი ბატონო, რაღაცა ფიგურისგან უნდა მივიღოთ. კი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. რა ფიგურა უნდა ავირჩიოთ, ეგ არის საქმე.
რაღაც სამკუთხედის ნაირია. ანუ ხო, ზუსტად უფრო მეტად სამკუთხედს აკავს. კი ბატონო, წავიდეთ მაგზით. ძალიან კარგი. ჩვენ აპირებდით აი უკვე ამ ლოგოს შექმნას. აბა ნახოთ ეხლა. ესე იგი, თქვით რომ საიდან დავიწყოთ? უნდა დავიწყოთ სამკუთხედს, უფრო მივამგვანეთ, ხო? სამკუთხედი ახლა როგორ შევქმნათ ჩვენ აქ? აი ამ ხელსაწყოებიდან რომელი ავირჩიოთ? აბა ნახეთ. რომელი შეიძლება გამოგვადგეს მაგ საქმისთვის? ეკრანი გაგვიწერა თუ შეიძლება. ო, ბოდიშით, ეხლავე, ეხლავე, ეხლავე. ხო, ესე იგი, აი ამ ლოგოსთან დაკავშირებით საუბრობდით. და უფრო სამკუთხედს მივამგვანეთ, ასე ვთქვათ. კი ბატონო, გავუკეთ მაგ ლოგიკას და მე მაინტერესებს აი ამ ხელსაწყოებიდან რომელი შეიძლება გამოვიყენოთ სამკუთხედისთვის. გამოგვიყენებია ჩვენ ეს გაგვიკეთებია მსგავსი რაღაცა და აბა თუ გახსოვთ რომელია ეს ხელსაწყო რისი საშუალებითაც სამკუთხედს მივიღებთ. ან საერთოდ კი ბატონო, თუ ამ ხელსაწყოებში ვერ ხედავთ იმას, რომ სამკუთხედი საიდან მივიღოთ, ნებისმიერი ავირჩიოთ მაგალითად. და ნებისმიერი საშუალებით, აბა, რა საშუალებით შეგვიძლია მივიღოთ სამკუთხედი? აბა, დაფიქრდეთ. ვერ მივხვდით სამკუთხედი საიდან შეიძლება შევქმნათ? კიდე გემეორებთ, არა მარტო ამ ხელსაწყოებიდან, ეხლა თუ ამ ხელსაწყოებით ვერ მივხვდებით, სხვა რა საშუალება გვაქვს აი ამ საერთოდ ხელსაწყოებიდან და მithumetes აი კერძოდ ვექტორული ხელსაწყოებიდან აი აქ? არის ანუ სხვა? ხელი დახატვა შეგვიძლია, აი კი მაუს კი კი ანუ კი აი მაგა თან ძანადო დახატება ეგ კი არ არის ბატონო, ხოლმე. მოდი აი განვავითაროთ ეგ იდეაც. აი ავიღოთ, მოდი ამ ხელს არგვენიდან. მოდი კი ბატონო, ეგ იდეა განვავითაროთ და წავიდეთ და ხელით დავხატოთ. კი ბატონო, აი აქედან. ძალიან მარტივად, აი ეს არის ფენტული, ხო? ძალიან მარტივად შეგვიძლია სამკუთხედი დავხატოთ. ესე მივიღოთ, მაგრამ აქ ერთი მაგრამ არის ის, რომ კუთხეები ნახეთ როგორი აქვს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ. აი ამ ხელსაწყოებიდან აი აქ ჩვენ სამკუთხედი შეგვიძლია მივიღოთ საიდან? მრავალკუთხედიდან. ეხლა მრავალკუთხედი ნახეთ, ჩვენ ეს გამოგვიყენებია და შეგახსენებთ, რომ ამ მრავალკუთხედში ეხლა ამ შემთხვევაში დაიხაზება, აი ნახოთ. აი აქ ნახეთ, ეს უნდა იყოს. ეხლა ნახეთ, მოდი შეხედეთ რა ხდება. აი ჩამახსოვრებული ქონდა ნახეთ. აი ხუთკუთხედი დაიხაზება, აი ხუთკუთხედი და მეტიც შეგვიძლია ჩვენ საიდან ნახეთ. აი აქ როგორც გითხარით, ყველა კომპონენტს აღნიშნულ ხელსაწყოს თავისი დამხმარე პანელი აქვს და თუ აქ ჩავწერთ მაგალითად ხუთის ნაცვლად 10, მივიღებთ აი ესეთ 10 კუთხეს. და აქედან გამომდინარე ხარ, ყველაზე ძალიან მარტივი არის სამკუთხედის მიღებაც, ხო? როგორ და სამს ჩავწერთ, ხო? გვერდების რაოდენობაში აი 10 კუთხედი, ეს ავტომატურად დეფაულტად 5 კუთხედია. ამიტომ გეუნებით პარალელურ რეჟიმში გააკეთეთ თქვენს. აი ავიღეთ ეს ხელსაწყო. მიუთითოთ აი აქ სამკუთხედი და დავხაზოთ სამკუთხედი. მაგრამ ნახეთ რა ხდება. სამკუთხედის დახაზვის დროს კიდევ აქ ამას დამხმარე საშუალებები, აი ეს არის ასე ვთქვათ პატარა ფანჯარა, აი აქ ღილაკი, სადაც შეგვიძლია მიუთითოთ მაგალითად სისქე, იმის რა ქვია, კონტურის, აი ნახეთ, კონტურის სისქე შეგვიძლია მიუთითოთ, კონტურის ფერი შეგვიძლია მიუთითოთ და ასევე ნახეთ smooth corner, ანუ მიუთითოთ ასევე ესა smooth corner-ის საშუალებით ნახეთ დამრგვალება. აწი რასაც დავხაზავთ, შეხედეთ, აი
ნახეთ ესეთი სამკუთხედი დაიხაზება. ესეთი სამკუთხედი მოკლედ ჩვენ მივიღეთ აი ამის საშუალებით. Smooth corner, ანუ corner არის კუთხე, კუთხეების საშუალებით. Და ეს რუტების დასმოსების, ანუ დამრგვალების საშუალებით ასეთ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე ჩვენ ეს აღარ გვჭირდება არაფერში. აი ეს სამკუთხედი შეგვიძლია დავშალოთ. ესეც შეგვიძლია დავშალოთ. Და თავიდან ავიღოთ, ესე იგი. პირველ რიგში რას ვაკეთებ? რავალ კუთხეს ვიღებთ. მიუთითებთ, რომ აქ ქონეს სამი კუთხე. მიუთითებთ, რომ აქ იყოს smooth corner-დან აქ 1 პიქსელი, ამიტომ არ გჭირდება ამ ხელა სისქე. იყოს, ასე ვთქვათ, და ფერიც რავი ნებისმიერი ავირჩიოთ. ასეთ შემთხვევაში იყოს აცრის ფერი, თუნდაც მე შევუცვლით ფერს. და აი ნახეთ, დაწკაბონების და გადატარების საშუალებით მივიღებთ ამას. ასე იგი, ეხლა ეს კი ბატონო დაახლოებით მივიღეთ. ეხლა თვითონ აი ეს 3D ფორმატი. თქვენი აზრით, აბა რა საშუალებით შეიძლება მივცეთ ამას? ან რა უნდა გავაკეთოთ, აბა? კიდევ განვავითაროთ ჩვენი იდეა. რასაც ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთოს? ანუ აი ეს ფორმატები, აი ეს რაც აქვს 3D ფორმატი, როგორ შეიძლება ეს მივიღოთ? აი ამ საშუალებით, აი ამ ფიგურის საშუალებით. აბა თქვენ შეხედეთ და იმ, ასე ვთქვათ, იმ ცოდნით და იმ ხერხებით, საშუალებითა და მეთოდებით, რაც აქამდე გაგვიკეთებია, სრულიად თავისუფლად შეგვიძლია ყველაფერი განვავითაროთ. ამიტომ, აბა თქვენ როგორ ფიქრობთ? შეგიძლიათ მითხრათ? ეკრანი გამოიერთა. აი ეკრანი გამოიერთა, ეხლავე, ეხლავე. ანუ ბუნებრივი, ეხლა ამას თუ შევხედავთ ესეთნაირად, აუცილებელი არის ამისი კოპირება მოხდეს. შეგვიძლია აი ეს ნაწილი ჩავახატოთ. მე აი შემდეგ გაკვეთილებზე სხვა ხერხითაც შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში ახლა მე მინდა რომ თვითონ რამოდენიმე აი ამათი კომბინაციით, რაც უფრო ხშირად გამოგვიყენებია, ფიგურების კომბინაციით მივიღოთ, ასე ვთქვათ, ეს მოდელი შეიძლება ესე ითქვას. აი მაგალითად მოდი ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ბუნებრივი ახლა ეს ჭრილი რომ მივიღოთ, ხო, თავისთავად აი ამას უნდა კოპირება გავაკეთოთ. Control G დავაკოპიროთ. Ну, რამოდენიმე დავაკოპიროთ, თუ დაგჭირდა ყოველ შემთხვევაში. ეს პრაქტიკა შევიმუშაოთ. ჯერჯერობით გამართული იყოს და პლუს, უფრო სწორად, ნახეთ რა ხდება. ეხლა აი ეს ესეთი რაღაცა რომ მივიღოთ ჩვენ, ანუ მე რას გულისხმობ? აი აქ ჭრილი რომ მივიღოთ შუაში. აი როგორც აქ არის ამ ამის შუაში ჭრილი, ხო? ესეთ შემთხვევაში ჩვენ ეს მე დავაკოპიროთ, დავაპატარაოთ და მე რა მოვჭრათ, ანუ ნახეთ, ესეთნაირად ნახეთ, აი მოვნიშნეთ, ხო გვაქვს დაკოპირებული. ის კოპია დავაპატარავეთ აი ესეთნაირად. მოდი ნახოთ ცოტა. ესე იგი, ჯერ ერთს ააპატარებთ control test საშუალებით, ჯერ mouse-ს გავუშვით ხელი და მე shift alt-ს. და ახლა ესეთი რაღაცა არის აქ გაკეთებული. შემდეგ აი აქ ლეიერზე ხა თუ გადავალთ, ნახეთ, ლეიერებზე თუ გადავალთ, ხა ეს არის ეს პატარა ნაწილი აი ეს. ასეთნაირად გავაკეთოთ. Control-ზე ამას დაჭერით და შემდეგ delete-ით, ანუ ეს rasterize layers მოგთხოვს, აი rasterize ტიპად გარდაქმნას. და delete-ით ნახეთ თავისუფლად, ოღონდ აი delete, აი აქ უნდა იყოს delete-ის საშუალებით თავისუფლად შეგვიძლია ოღონდ ესეც rasterize ტიპად უნდა გარდავქმნათ.
და კიდე გამეორდები რომ აი აქ დაჭერის დროს სხვა მენიუ გამოდის, ხოლო აი აქეთ მხარეს დაჭერის დროს სხვა მენიუ და აქ არის და აი დილეიტზე დაჭერით მივიღებთ, აი ნახეთ გამოვჭრით აი ამ ნაწილს. აი ესეთნაირად მივიღებთ იქ. ეხლა ეს რაში გვჭირდება კიდე? ანუ ამით ეხლა რაც ეხლა ჩვენ შევინახეთ აი ამ ნაწილით, მოდი ამაში სხვა ფერი ჩავასხათ, რომ უფრო კარგად მივხვდეთ. ეს რაში გვჭირდება? მოდი ცოტა უფრო მოკლე ფერი ჩავასხათ. და alt backspace-ით. ეხლა ეს რაში გვჭირდება ჩვენ? აი ამით უნდა მივიღოთ აი ეს ნაწილი, რომელიც ამას სამი განზომილების საშუალებას აძლევს. როგორ მივიღოთ ეხლა ეგ? ასე იგი, ეს რატო დავაპატარავით კიდე ერთხელ განმეორდები, იმიტომ რომ ესეთი ამოჭრილი საშუალება მიგვეღო, როგორც ამას აქ თვითონ აი აქ. აი აქ. ეს ეხლა ნახეთ. ამას თუ დააკვირდებით ეხლა აი ამ ნაწილს, აი ამ ნაწილს თუ დააკვირდებით ეხლა ეს რა არის, ანუ აი ეს რას იმახშება. ნახეთ, მოდი ესე გავაკეთოთ, ნახეთ. საერთოდ გავთიშოთ ეს და ეხლა დავაკვირდით. ანუ აი აქ ეხლა აი ამ ადგილზე, აი ამ ადგილზე როგორ მივიღოთ აი ესეთი ნაწილი, ეს გაფართოებული ნაწილია ეს. აბა რა საშუალებით აი ეს წეხანაც გავაკეთე მე და გავიკეთებია მსგავსი რაღაცა. მაგის ნახევარი ამოვჭრათ, ანუ კი ბატონო, ეგეც შეიძლება, მაგის ნახევარი და დავტოვოთ იქ. ეგეც შეიძლება კი. ან ყველაზე კარგი ვარიანტი ეგ არის, მაგრამ ეხა აი მაგალითად ჩვენ ხო ესეთი სამგანზომილებიანი რაღაცები გავიკეთებია ხოლმე ამითაც, აი მაგალითად აი აქ, შემდეგ დავაც გაპონოთ აი აქ. აი ესე ვარგოთ ეს ამას. აი ესე. შემდეგ აი აქ ამის სწორად. აი ესე. ახლა ნახეთ ამას თუ გავაკეთეთ მარჯვენა ღილაკიდან make selection, ახლა ეს ცოტა უხეშად გავაკეთე მე make selections. ხო და select inverse-ით მარტო ეს რო იყოს მონიშნული და ახალ layer-ზე გადავიდეთ და ჩავასხათ აი აქ ფერი. control d-ი მოხსნათ მონიშნა. დაახლოებით ეგეთ რაღაცას მივიღებთ. ანუ ეხლა დაახლოებით რატო გეუბნებით, ესე იგი მე ეს ცოტა უხეშად გავაკეთე ეხლა. აი, ნახეთ. ხატვით. დაახლოებით ეგეთი რაღაცა არის, ხო? აი ეს. თუ კარგად დახატავ, ზუსტად დახატავ, ან მერე როცა ამას ჩვენ ეხლა ეს მაგალითად აი ესე გავაკეთეთ, ხო? აქო შეგვეძლო რომ აგვეღო აი ეს direct selection tool-ი. და ამით ასე ამაზე ესე ვთქვათ. აი ესე ჩამოგვეწია ესა, როგორც იქ არის ეს გაგვეფართოებინა, აქ 1000 მხები და 1000 საშუალებები არსებობს, აი ესე. და ამაზე მოგვიხდინა ესეთი რაღაც. აი ესეთი რაღაც საშუალებები არსებობს, რომ დაგვეხვეწა უფრო მეტად, მაგალითად აი ეს. აი ესეთი რაღაც გაგვეკეთებინა. და მე ჩაგვესხა ფერი, ხო? ეგეც შეიძლებოდა. მაგრამ ეხლა აი ეს კიდე ერთხელ გეუბნებით ეს აი ეს მეთოდი. აი make selection-ი გავაკეთოთ ეხლა. ეს მეთოდი არ არის ცუდი მეთოდი, თუ აი ხატვის ნიჭი და ესეთი საშუალება გაქვს. ხო? აი ესე.
ხოთ და ქვემოთ ჩამოვაგდოთ, რომ აი შიგა მხრიდან იყოს. აი ესეთი რაღაცა ექნახით, ეს კუთხე უნდა დაგვირგვალებიდან და უკეთესი ნახეთ, დაახლოებით ესეთი ვარიანტი მივიღეთ. მაგრამ არის უფრო მეორე უკეთესი გზა. აი წეხან რაც თქვით ჩვენ. მოდი ეგ ხერხი განვავითაროთ. ეს არ გჭირდება, არ გვინდა ესა. და აი ეს გვაქვს. აი ეხლა აი ამით ესე იგი როგორ აბა კარგად მითხარით ეხლა რა გავაკეთოთ აი ამისგან. ესე იგი ესმა დავაკოპიროთ. დავაკოპიროთ Ctrl J. აი დავაკოპირეთ. შემდეგ Ctrl-ით ეს მოვნიშნოთ და რა უნდა ვქნათ ეხლა. აბა როგორ ჩამოვაჭრეთ ნახევარი? ნახევარი როგორ ჩამოვაჭრეთ ახლა ამას? ამას ხვებმაც შეაქტიურეთ, ესე იგი ამის ნაწილი გვინდა, ხო? ეს გადმოვიტანოთ აი აქ მონიშნული არის აქეთ. მონიშნის გადაადგილება მხოლოდ მოსანიშნე ხელსაწყოთი ხდება და ეს მოსანიშნე ხელსაწყო უნდა იყოს new layer-ზე, რომ გადავაადგილოთ. და ახლა აი ეს ნაწილი გვინდა, ხო? აი ეს. ჩამოვაჭრეთ აი ამას. აი delete-ით ჩამოვაჭერით, ეს საერთოდ გავთიშოთ, აღარ გჭირდება და მივიღეთ აი ეს ნაწილი, ხო? Ctrl D-თი მოხსნათ მონიშნა. ეხლა ეს გათიშული რაც ქონდა ჩავრთოთ. აი ნახეთ რა იდეალურად მივიღეთ. ის რაც აქ უნდა მიგვეღო. გავიგეთ გასაგებია? მივედით აქამდე. გავაკეთეთ. თუ გავიმეორო კიდე. ანუ როგორ უნდა დავინახოთ, ასე ვთქვათ, ის რასაც ვაკეთებთ. ანუ აი, ეხლა კარგად შევნიშნეთ, ხო? რომ ესე იგი, აი მაი ამ კარგადაა თქვა, რომ ის პატარა ნაწილი, რაც იყო, იმ პატარა ნაწილს ნახევარი გჭირდება. და ზუსტად მივიღეთ ეს, ანუ ესეთი ხედვა თუ განივითარებთ, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ბევრ ამაში დაგვეხმარება. აი ეს. შემდეგ დანარჩენი უკვე აი აქ როგორც გითხარით, ეს არის გრადიენტის საქმე, ანუ გრადიენტული ფერებია ჩასმული და ასე შემდეგ. მთავარია ჩვენ მივიღოთ თვითონ აი ეს მოდელი. მე უკვე ნახოთ ახლა, აი აქ ჩრდილიც არის დადებული. მოდი ახლა ნახოთ, ესე იგი ლეიერებზე გადავიდეთ. მოვნიშნოთ აი ეს და აი აქედან ავიღოთ ახლა გრადიენტული ფერი. აი ეს თუ მაინდამაინც იდეა ის ფერი გვინდა ერთი ერთში, მოდი აგერ ავიღოთ ერთი ეს ღია ყვითელი ფერი, რომელიც აი მოგშავში გადადის. აი ეს ავირჩიოთ, კი ბატონო, ოკეი, საწკაპუნებით გადავატაროთ. ახლა ეს ლაინერულად ჩავასხოთ. აი ცოტა უფრო სხვანაირად მივიღეთ ახლა, აი აქ ჩასმის საშუალებები სხვანაირია. ან თუ ეს ტრიული იქნება, ეს უფრო ზოგ რადიალური იქნება, ესეთ რაღაცას მივიღებთ. ან პირიქით აი ესეთ რაღაცას მივიღებთ და ასე შემდეგ რა. მოდი იყოს თუნდაც აი ეს ვარიანტი. აი ნახოთ. არა, ჯობია ისევ. ან თუ ესე გადავატარებთ, სულ პრინციპში ესეთი ფერი იყოს. კი ბატონო. ში ახლა ნახეთ, თვითონ ესეც მოვნიშნოთ, გადავიდეთ აი აქ ლეიერებში და ახლა ეს ცალკე ვარიანტი ესა გვაქვს უკვე, ხო? აი აქ ზამით აი აქ არის ეს ყველაფერი, აი აქ ცალკე, აი ეს ნახოთ. ან შეგვიძლია მარტო აი ამითაც მოგვინიშნა თავისუფლად მეჯიკით, აი ერთი ფერი მოინიშნა ძალიან მარტივად, ანუ მოსანიშნე საშუალებები სხვადასხვა ვარიანტები ხო ვიცით და აგერ უკვე მოუნიშნეთ ამით. იგივე გრადიენტი გამოვიძახოთ, ოღონდ აქ უკვე ლაინერული ჩასმა გავაკეთოთ. ან პირიქით აქეთ უფრო უნდა იყოს აი ეს როგორც აქ არის მოცემული, ოღონდ აქ ლურჯი ფერი ურევია, ნახოთ რა თქო.
ხო, ანუ ლურჯი ფერი დაგვიტოვებია და მაგიტო აქ შეგვიძლია ახლა ჩვენ აი ეს თვითონ აქ მუქი შავი ფერი ავიღოთ. აი ესეთნაირად და უკვე ეს შეგვიძლია. ჩავასხოთ აი. ანუ იდეალურად ანუ შევასრულოთ ის, ასე ვთქვათ, რაც უნდა გაგვეკეთებინა. აი ესეთნაირად. აი ხა თვითონ აი ნახეთ აი თითქოს კონტურები აქვს აი ეს ხო აი ესეთ შენიშნეთ ხოლმე რა მაქსიმალურად შეეცადეთ ერთ-ერთში ავაწყოთ აი გარედანაც ნახეთ გარედანაც და შიგნიდანაც თითქოს აი კონტური აქვს. მოდი მოვნიშნოთ ისევ აი ეს ისევ აქ აი ამაზე პროსტორად მოდი მაშინ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. აი კონტური გვინდა, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან მარტივია stroke-ი. დრო ყველა გვერდზე არის. ყველა გვერდიდან არის stroke-ი. ამიტომ გამოვიძახოთ და მოდი შევეცადოთ რაღაც რაღაცები შევცვალოთ. ნახოთ. აი აქ strokes-ზე ასეთი გამჭვირვალობას ნორმალზე დავაყენოთ. მოდი ნახოთ აი აქედან როგორ მივიღებთ ეს stroke-ი. Da, aia, kedam ჩვენ გვინდა inside an outside ვნახოთ. Ხო, ანუ ძალიან ესეთი არ გჭირდება, იმიტომ რომ 9 პიქსელი იყო. არ გჭირდება, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. გამოვიძახოთ ისევ stroke-ი და აქ მიუთითოთ 2-3 პიქსელი. 2 პიქსელი და ფერიც დაახლოებით იგივეა. აი ნახეთ, უფრო მუქი ყვითელია თუ დავაკვირდებით. იყოს, აი ნახეთ, აი აქ. მოდი 2 პიქსელი იყოს. შეგვიძლია ფერი აქედან ავიღოთ პირდაპირ. რაღაც ესეთი ყვითელი ფერი. ოკეი, რილაქსზე დაცკაპუნებით, ნახოთ. აი, მივიღეთ აი ესეთი კონტური, რაც აქვს. იდეალურად თვითონ აი აქ. შეგვიძლია ხო, ახლა ბექგრაუნდის ფერი ავიღოთ, ერთი ეგ დაგვჩენია. და მივანგვანით, ასე ვთქვათ. ერთ-ერთი მომდი გადავიდეთ ლეიერებზე ბექგრაუნდი და აქაც გრადიენტი შეგვიძლია ჩავასხოთ როგორც წინა მაგალითში, ხო? აი ავიღოთ გრადიენტი. აქეთან გამოვიძახოთ და ესე იგი ერთი ნაწილი როგორც თქვით იყოს მუქი ფერი, მეორე უფრო ღია ლურჯი. აი ეს. და ეს უფრო მუქი ავირჩიოთ, აი მაგალითად აი აქ, აი ეს მუქი ფერი. და როგორც ესე იგი მოვახდინოთ რადიალური ჩასმა წინა მაგალითზე, აი ესე გავაკეთოთ, ანუ აი ცენტრიდან გარეთ. ცენტრიდან გარეთ იქნება შუაში მუქი, ამიტომ პირიქით, ესე იგი კიდედან ცენტრისკენ წამოვიდეთ და ისე ჩავასხოთ. კიდედან ცენტრისკენ რომ წამოვიდეთ, ესე მოვახდინოთ ჩასხმა, მივიღებთ ესეთ რაღაცას. ანუ აქ მივიღებთ ღია ლურჯს, ამიტომ ახლა მოდი გადავიდეთ ჩვენ უკვე ლეიერებზე და ჩვენი ნამუშევარიც გადმოვიტანოთ ცენტრში. აი Shift-ის დახმარებით მოვნიშნავთ ყველა ლეიერს. ხო, კიდოთ ხელი ჩვენს
აი დამოვიღოთ ცენტრში დავდოთ აი აქ. მე მგონი მივიღეთ ის რაც უნდა მივიღო. და გარდა მაგისა ეხლა აქ შეგვიძლია ესეთ რაღაცა გავითვალისწინოთ რომ აი ეს გავავოქმოთ აი ეს დამხმარე ლაინები ხო? ანუ VAV-დან გახსოვთ ეს როგორ გავამოქნათ? ხაზები თუ არ გვჭირდება VAV-დან ესე იგი clear grids და აი მივიღებთ იმას. რაც უნდა მიგვეღო. მოკლედ. გვაქვს ამასთან დაკავშირებით კითხვები. თუ გაქვთ რაიმე კითხვები, შეგიძლიათ კითხოთ და დეტალურად გიპასუხოთ.